ვაგრძელებთ გამოშვებას სამწუხაროდ ახალი წლის დღეებს კრიმინალური შემთხვევების გარეშე არ ჩაუვლია. სვანში მდებარე ლუკოილის ბენზინ გასამართსადგურზე მძარცველები გვიან ღამით შეიჭრნენ. მომხდარ ფაქტს ოზურგეთის სამხარეო პოლიცია იძიებს. Ღამის 3 საათზე შეიარაღებული მძარცველები ლუკოილის ბენზინ გასამართსადგურზე შეიჭრნენ. Მორიგე ოპერატორებს 1000 ლარის ოდენობით თანხა წაართვეს და ადგილიდან მიიმალნენ. Арафер агут амдирит меводи да рагат мухта гуйайтан рагат мотерафер информация агут Даагачагэс операторები მისი გამი და 1000 ლარად რაღაცა ცოტა მეტი თანხაზეი გეიტაცენ და მინარეობს გამოძიება ცოტა კამერებს და ის უღურებენ და მეტი არაფერი არ ჩვენ და ცნობილი ჯერჯერობით მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე აღზრული და ფაქტზე გამოძიება უკვე დაწყებულია